ულტის მაქსიმალურს. Თუ არ გამომდის ან არ შემენია, მაშინ წავალ და ვიმუშავებ, რომ უკეთესად გავაკეთო მეორე დღეს რაღაცა. ყავაზე ხარ, ცხოვრება მჟავია რა. ერთი რაც გავიგეზ მავის ახალი AR-ი რო არის, ეგ ჩემი AR-ი ნახდა და რა აწვეჭი. ეგეც საშინება ცხოვრებაში არაფერი არ მინახავს ამ თამაში მგონი. მეჩვენება თუ ეს თამაში უბერავს ბიჭო, ანუ ის დაინახეს რანელი ქონდა? რაღაცები აგვიანებს. ერთი კაი პაჩი მჭირდება უეჭველი რა. ხმები აგვიანებს რაღაცებს უაკეთებ. ეგეთი რაღაცა არასდროს არ მინახავს მაგ ამ თამაში, ამდენი წელია ვთამაშობ. ეგრევე გულწრფელად გეტყვით რეჩი. აი გულწრფელად გეტყვით მაგ მოცემ მომენტში, ნახდა და არ მაინტერესებს ჩელენჯი ვინ მიწევს და ვინ არა. ჩელენჯებისთვის და რაღაცებისთვის ნახდა დამწალია ჩემი კაი. მოდი, მოდი ძუკნა. ვა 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 ვა. მოდი ძუკნა. ეს ბანძი რაღაცა ქონდა? ხარაშო. გეუნები კარჩი ხალხო, თუ გინდათ რომ ამ თამაში მოიხოდოთ, მოიხოდოთ რა, SMG ატარეთ კაროჩე რა. ისე იმენა ძალიან რთული არის ძმაო. ან SMG უნდა კონდეს, ან ესე იარი უეჭველი. ეს რაღაცნაირი AR-ი არის, ბიჭო, ახლობადზე თუ ის გაქვს, კაროჩე. ა უმეტეს შემთხვევაში გიგებენ, კაროჩე, რა და რა, თქვენ გადაწყვეტეთ. ასე რომ აპგრეიდებ, ან რაღაცა ეგეთი თაკურები ხართ. ა ქის ა ქის მაიესი ხო, ანუ მაგფონჩი გიწერია. მადლობა რომ ფოლოუსის და ლილია დარასელია ეძა და თუ ორთები ვერ დავინახე, ეგეთი ბოდიშ მაგის. და მადლობა ფოლოუსის ტრეჩი. აბა რა იმენა იდიოტი ზუკნა. აი საიდან მოვიდა ძმობას გაფიცე, მითხარით და ეხავე გავჩერდები ძმაო. ვისთან იყო ვაფშე? ეს შემიძლია რომ გადავუგდო ხო ვინმეს? არა. ესე და მოსაც ესე ხეიგა. Spider-Man-ის ხალხთმანები არა, ხო თამაში ჯერ თუ არ ვწერი. Ну, კი, შეგიძლია აიღო რაღაცა გლიჩით, მაგრამ თვითონ აიტემი ჯერჯობით არის შოვება. თუ რაღაც არ მეშლება. აუ, ზუსტად არ ვიცი რა განსხვავებაა, პროს და რამდენიმე ჯერ მახსოვს მითხრეს, რომ დაირექტის ახალი დაირექტიქსი სადაო 12 და რაც გავტესტე იმის მერე ცვეჩი ბევრად კარგად იყო ჩემთან. აი, იმენა კონკრეტულად რო გითხრა რა განსხვავებაა ცვეჩი არ ვიცი, რომ ეს იყო რულო კაცო. ხმერთის განაკურთხი გასოლა. აი ეს აი. საიდან ის რუს ვიღაცა? არ ვიცი. აუ ესეთი დიდი მთები როგორ მიყვარს. აი საათ ჩემთვის იმენა ძველი Fortnite-ი და აი. ბიჭო, იცით როგორ მეواسე, ვაუ, ეს კი წარმოიდგინეთ ძმაო იმენა. რაღაც თავისებურ მუღამს მაძლევს ძალიან თამაშის. მოდივარ. მოვედი. შეიშ, როგორ ჭედა უსტაო? როგორ უნდა ვიღაო? ა მაქს! როსი ძახი ჭიმა. აი ხა მე რა მინდა ვაფშე? ა შილდი არა მაქს პროსტატო.
თემა ეგა, ნახე ხო ესე კი ესე ჯობია. აქ რამდენი თევზია? 3. რაში ძახიჯიმა. ეგ რა არის ვაფშე? თუ ვარდები წინახელი ვინც მოიგო თუ რაღაცა ეგეთი. ეგა მაგისი. რაღაც ზუსტად დარ ვიცი მეც, წარმოგენა რა მაგრო არ მოგატყო. რაში ძახიჯიმა? სუფთა. უთე ბრისი ხმა გავიგე იცით, აი ქუჩაში რო ძრებოდი ხოლმე გახსოვთ? ჩეპტეროში. რაღაც ხმარო იყო და ვა, მეთქი რაღაც ისეთი ხوار დაბრუნდა რაც მე მგონია და ჯერ მომიგია თუ არ შეიძლება ჯერ არც ხელი არ მომიგია. თუ რაღაც არ მეშლება. გუშინ მახსოვს რაღაცებს შარიჩობდი, მაგრამ მე მგონი არც გუშინ არ მომიგია ხელი ვაფშე. მაი ფეთი ნანახი გააქვს? არა, ეგეთ რაღაცა პირველად გავიგე რა არის ვაფშე. მოდი ძუგნა. ვიცი რო გინდა. მოდი. აუ რა ჩმორია, ლანჩპადი მაქვს? ხარო დაედი დაედიტებინა და კიდაბი კბილში მოხვედრო და იმენა აი შეგზნება იქნებოდა. მოდი ვა შენი ბაბუც. ცოტა აპასნი არი არა და ესე ჭუბიდაო. მე ის არა მაქვს SMG და მაგიდაო. შინელება. ვა. რაბონ დეცი ოლინზე თუ ვიღაცას SMG აქვს ოლინზე ვერ შეხვალ რა. ამის ამას SMG კონდა. ოლინზე შეშლები მაგით ამათ მაშინია. ოლინზე შეშლა ნიშნავს თუ ნიცარი წაი ეგრე ერთი რო შედიხარ და უსევა აი წავიდა გამოდი. გამოიგუბოი. ეგ SMG რაღაც საშინლად ოპი რაღაცა არის ბიჭო იმენა. აი დაუში და უსია მოჩა კირია იმენა. რა საეჭოს ის სიმშვიდია. და საიქიდან არ იყოს და გული არ გამიხეთქოს რო შეიძლება სხვა რაც გინდა იმენა. ვა! აა!
ეგ როგორ გავიდა? ხო არ გადაავ. აი გასულა როგორ გავიდა, წარმოგდენ არა მაგ ჯიმა. აუ ჯიმა, რა ნუთი მაგ. ეს რა არის და? რა სიძახი ჯიმა? ასა შილდიც რო სავსე მქონდეს იმენა, რა ვიდაო. ვინმის ასრის? მომეშვა ძმაო. აქ მეტი აღარ ამინ აღარა, ხო? დვაძი, ძმა, დვაძი. ესა აჰო, გინდა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა გითხრათ. კოკაკოლის დალევას თავი დავანებე. გამარჯობა. ქეუნებს მაო ბრუციანი ვარ თქო დარჯერად. მაგაში ზე პლიუსი არ მეკუთნის? ანუ თამაშე რა, ანუ ცუდი მოთამაშე ხო ვარ პლიუს? და პლიუს ბრუციანი რო ვარ და ეგრე რო თამაშავ. ეს არა არა. მადლებში როგორ ვარ? საწყალი იმას გამოხდა. იკი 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 აუ აუ აუ. აუ როგორ ძილო? ვაიმე, ვაიმე! ამ ჩაცურების დედას და ვინც ეს სინობა დაამატა? აი ეგრე, ხო?